Imisțis rom Sakartvelo daubrunde saertashorisu aspares, auchilebelia kartuli otsnebis khelisupleba sheitsvalos da Bidzina Ivanishvili chamgsildes khelisuplebas. Sva shemtkhovashi Sakartvelo ikneba am machanchala pozitsiaze, rogorits ekhla dgas, imiton rom am khelisuplebis interesia, Bidzina Ivanishvilis interesia, rom Sakartvelos sakitqi arixos ganxiulaze qvela saertashoriso, ase vtkvat, mimartulebit. Shesabamisat Bidzina Ivanishvilis rezhimi da misi martvoloba რა უნდა არის შეუთავსებელი ცივილიზაციასთან და დასავლურ სტილთან და დასავლურ მიღებულებებთან და ევროკავშირთან. ამიტომ არავითარი 12 პუნქტის შესრულება ამ ხელისუფლების პირობებში არ მოხდება. ამიტომ არავითარი საქართველოს საკითხის და ასე ვთქვათ დაბრუნება არ იქნება ამ ხელისუფლების პირობებში და რა თქმა უნდა გეოპოლიტიკურად ამ უნიშნელოვანეს ისტორიულ რა თქმა უნდა გეოპოლიტიკურად ამ უნიშნელოვანეს ისტორიულ ხანაში საქართველოს ექნება ძალიან ძიმე პოზიციები და აქვს ძალიან ძიმე პოზიციები რაც გულისხმობს რუსული გავლენების გაძლიერებას. ქართული ოცნების ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და რაც შეიძლება მალე. შესაბამისად ჩვენი მეგობრების პოზიცია არის უბრალოდ ისეთი როგორიც არის დღეს და როგორცაც დღეს ჩვენ ვისმენთ ამ საერთაშორისო საუბრებიდან და კონფერენციიდან შარშან წინ 20 ან 21 მათი პოზიციები არ იყო ესეთი ძლიერი და ესეთი ხისტი. დღეს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების პოზიციები არის ძალიან მყარი. ბიძინა ივანიშვილი არის საფრთხე უკრაინის გამარჯვებისთვის, ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი არის საფრთხე საქართველოს განვითარებისთვის და ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ ვერ გავხდებით ევროკავშირის წევრი. ამიტომ რა თქმა უნდა შეიცვალოს და ამ ხელისუფლების შეცვლის ერთ-ერთი ყველაზე ძალიან სწრაფი და ეს არის ბადამდელი არჩევნები. ჩვენ ძალიან სწრაფად მთელი საზოგადოება უნდა მივიღოთ ბადამდელ არჩევნებამდე. Bidzina Ivanishvili არის ოლიგარქი და Bidzina Ivanishvili არის პრაქტიკულად რუსული ყაიდის ბოლო ოლიგარქი, რომელიც აკონტროლებს ქვეყანას. ესეთი პრეცედენტი მსოფლიოში არ არსებობს, ეს იყო რეალურად ბოლო პრეცედენტი ჩვენ გვახსოვს მოლდოვაში ლოხოტნიუკთან მიმართება. შესაბამისად, ოლიგარქის დასანქცირება ეხლა არის მთავარი ამოცანა, იმიტომ რომ იგი ნაწილობრივ არის სანქცირებული, მათ შორის შვეიცარიული ბანკის მიერ, რომელმაც გადააგდო მისი კაპიტალი საეჭო კალათაში და ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ უკრაინასთან მიმართებაში ბიძინა ივანიშვილის პოზიციის გამო არის იგი საეჭო კალათაში. შესაბამისად, ნაწილობრივი დასანქცირება არ ყმარა, უნდა დასანქცირდეს არამხოლოდ ბიძინა ივანიშვილი, არამედ უნდა დასანქცირდეს ის ადამიანები საქართველოს ხელისუფლებაში, ვინც საფრთხეს უქმნის უკრაინის გამარჯვებას და საფრთხეს უქმნის საქართველოს დემოკრატიას. ეს არის ძალიან მყარი ჩვენი პოზიცია და რა თქმა უნდა მე დიდი იმედი მაქვს და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, რომ ესეთი პოზიცია ექნება ძალიან ბევრ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს. ბიძინა ივანიშვილის ფულის წარმომავლობა და ბიძინა ივანიშვილის ესეთ საქმიანობა დასავლეთისთვის წარმოადგენს თუ არა საეჭვო ბარაქობას, ანუ ის დავებიც რა სადესტურებს ის რომ ფინალს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, შვეიცარიული ბანკის მიერ ამ მისი კაპიტალის საეჭვო კალათაში გადაგდება მოხდა მხოლოდ იმ პოზიციის გამო, რომელიც აქვს მას და იმ კაპიტალის საეჭვო წარმომავლობის გამო, რომელიც მას აქვს. არავის არ დავიწყებია, რომ იგი იყო გაზპრომის აქციონერი და არავის არ დავიწყებია, რომ ბიძინა ივანიშვილის მთელი კაპიტალი იყო მოგროვებული რუსეთში და მათ შორის ერთადერთი ოლიგარქია, რომელმაც მოახერხა
გამორეცხვა ფულის რუსეთიდან და ეს არის ძალიან ნიშანდობრივი, როგორ მოახერხა, როდესაც არც ერთ რუს ოლიგარხს არ მიეცა ამის საშუალება და ყველა ვინც ამას ეცადა, ეხლა არის უცნაური. ამიტომ შესაბამისად, ეს არის ძალიან ნიშანდობრივი და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მე დარწმუნებული ვარ, ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. ბეტონთან დაკავშირებით მოსმენების კანონი არის პირდაპირ რეპრესიული ინსტიტუტის გაძლიერება და რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება 12 პუნქტის შესრულებას. პრეზიდენტის ვეტოც ამით იყო გაპირობებული და ჩვენი პოზიცია ამ კანონთან დაკავშირებით იყო ამით გაპირობებული. შესაბამისად ძალიან ნიშანდობლივია ვეტოს გაძლევის ქართული ოსების პოზიცია. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ისინი არ აპირებენ 12 პუნქტის შესრულებას და არ აპირებენ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მოპოვებისთვის ბრძოლას, რაც რეალობაში არის ძალიან ბუნებრივი მდგომარეობა ოლიგარქიული რეჟიმის. სამადა კონფერენციაზე იყოს, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს შეკარება. სენატორი მაკეინის მეგობრები ამ ძალიან ნიშანდობრივ დროს, როდესაც უკრაინაში არის სამხედრო აგრესია, საქართველოსში არიან და რა თქმა უნდა, მსგავსი მეგობრების საქართველოსში ყოფნა არის უმნიშვნელოვანესი და განსაკუთრებით უმნიშვნელოვანესი იმ პირობებში, როდესაც საქართველოსში არის რეჟიმი, რომელიც სამწუხაროდ არასრულებს იმ ფუნქციას, რომელიც უნდა შეასრულოს დასავლურმა ქვეყანამ უკრაინას გამარჯვებასთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა გავუკეთებინა ყველაფერი, რომ უკრაინას გაემარჯვა, მაგრამ სამწუხაროდ ამ რეჟიმის პირობებში და ბიძინა ივანიშვილის პირობებში ეს მისია შეუსრულებელია საქართველოს ხელისუფლების მიერ. ბექა! ჩვენ ჩვენს გამოგვარდა.